გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე თუ როგორ დავაფორმატიროთ რიცხვები. როგორც ხედავთ ეკრანზე მოცემული გვაქვს რაღაც კონკრეტული რიცხვითი მონაცემები, შეგვიძლია ეს მონაცემები გადავაკოპიროთ უკვე სხვა უჯრებშიც და დავიწყოთ რიცხვითი ფორმატირება. პირველ რიგში ვთქვათ, რომ ეს არის ჩვეულებრივ აკრეფილი რიცხვები და ახლა მოდით ის general menu, ასე ვთქვათ, numbering-ის menu-დან ვაქციოთ არა general-ით, არამედ number-ად. მოვნიშნოთ, ავირჩიოთ ბრძანება number, რაც გვაჩვენებს, რომ ზიმის შემდეგ, ანუ გამთელი განიშნის გამოყოფის სიმბოლოს გამოყოფის შემდეგ, ვიღებთ ორ ერთეულს. ერთეულების რეგულაცია შესაძლებელია აი ამ ღილაკებზე ხელის დაჭერით და მივიღებთ სხვადასხვა შედეგს. ხოთ ასევე ყურადღება მიაქციოთ, რომ ჩაწერილ მონაცემში 1.234450, როდესაც ვამცირებთ, დამრგოლება ხდება მათემატიკური წესით, რადგან 5-იანია, შემდეგი დამრგოლდება 5-ზე, რადგან 5-იანია, ისევ დამრგოლდება შემდეგზე და 3-იანია, რადგან 3-იანია, დამრგოლდება უკვე 2-იანზე. ანუ წამოვა ქვემოთა დამრგვალება. ასევე გეტყვით, რომ იგივე პარამეტრის განსაზღვრა შესაძლებელია number menu-ზე დაჭერისას და გამოდის კონტექსტური menu format cells-ის, სადაც number-ში ვირჩევთ, რომ ძიმის შემდეგ იყოს ორი სიმბოლო. თუ რიცხვი გვექნება უარყოფითი, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ავირჩიოთ უარყოფითის გამომყოფი არა ტრადიციული ქართული მინუსი ნიშანი, არამედ წითელი. ან ჩხილებში ჩასმული რიცხვი, ან ჩხილებში და წითელი. მოდით ავირჩიოთ ერთ-ერთი და ნახოთ, გადავაკეთოთ ეს რიცხვი მინუსად. აი, როგორც ხედავთ, ის გამოიყურება 100. თუმცა აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ ვიღაცამ შეიძლება სპეციალურად დაუშვას ესეთი ფორმა, ჩაწეროს რიცხვი მინუსებში, ანუ უბრალოდ ჩაწეროს რიცხვი ჩხილებში და პირდაპირ ეს ავტომატურად გულისხმობს, რომ არის უკვე მინუს რიცხვი. ნახეთ, მინუსი არ ქონდა და გაუხდა ავტომატურად მინუსი, როგორც კი ჩხილში ჩავწერეთ. რაც შეეხება number ფორმატინგის კიდევ ერთ-ერთ ნაწილს, ეს არის use thousand separator, სადაც ამის ჩართვის შედეგად OK-ზე დაჭერის შემდეგ დავინახავთ, რომ 1000-ების რიცხვი, მოდით პლუსით დავწოთ, გამოიყოფა ძიმით, ანუ 12345. შემდეგი ფორმატირება კი გახლავთ უკვე კატეგორია currency. currency-ს არჩევის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ, ანუ შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი currency, ანუ აირჩიოთ მძიმის შემდეგ რამდენი ერთეული იყოს, რომელი ვალუტა იყოს და მათ შორის არის, რა თქმა უნდა, ჯელ ქართული და ასევე თუ როგორ გამოიყურებოდეს უარყოფითი რიცხვი. მაგალითად, მინუსის შემთხვევაში მივიღებთ აი ასეთ გამოსახულებას. შემდეგი პარამეტრი კი გახლავთ უკვე დანება accounting-ი, რომლის არჩევის შემთხვევაში number-ზე ხელის დაჭერისას თქვენ დაინახავთ, რომ accounting კატეგორიას უარყოფითი რიცხვი არ აქვს. აქვს მძიმის შემდეგ ნოლების, ანუ ერთეულების რაოდენობა და ასევე ვალუტა თქვენთვის სასურველი, ნებისმიერი. დავაწყობთ OK-ს და მივიღებთ ასეთ გამოსახულებას. მიაქციეთ ყურადღება, რომ ამ შემთხვევაში, currency-ის შემთხვევაში, თუ გექნებათ მონაცემი არჩეული, რომ იყოს დაუშვათ დოლარი, მოდით ნახოთ, რომ იყოს დოლარი და მეორე შემთხვევაში გექნებათ არჩეული ვალუტა, აი აქედან დოლარი, ანუ accounting-ი, მიაქციეთ ამ ორ ტიპს განსხვავება, რომ ერთ შემთხვევაში მონაცემის დოლარის ნიშანი ჯდება უშუალოდ რიცხვის წინ, ხოლო მეორე შემთხვევაში, ანუ accounting-ის შემთხვევაში, უჯრის დასაწყისში. მადლობა ყურადღებისათვის.